ბაზარზე ლარის გამყარების ან გაუფასურების მოლოდინი არ არის. TBC კაპიტალი ვარაუდობს, რომ წლის ბოლომდე ეროვნული ვალუტა არსებული დონის ფარგლებში შენარჩუნდება. საინვესტიციო ბანკის მოკლევადიანი წონასწორობის მოდელის თანახმად, დოლარი ლარის წონასწორული ნიშნული სექტემბრის მდგომარეობით 2.63-ს შეადგენდა, რაც ამჟამად ლარის მცირედით ზედმეტ გაუფასურებაზე მიუთითებს. ეროვნული ბანკის ოფიციალური გაცვლითი კურსით ერთი დოლარი ორი ლარი და 71 თეთრია. გლობალურად მაღალი გაურკვევლობის მიუხედავად, კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის მრავალი ეკონომიკა მდგრადად ვითარდება, ზოგიერთ ქვეყანაში კი ეკონომიკურმა ზრდამ მოლოდინსაც გადააჭარბა. საერთაშორისო სავალუტო ფონდში ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი ეკონომიკური რისკები კვლავ ნარჩუნდება, რაც რეგიონის პერსპექტივასა და რეფორმების პრიორიტეტებზე დიალოგის აუცილებლობას უსვამს ხაზს. რაც შეეხება საქართველოს, ფონდში ვარაუდობენ, რომ ქვეყნის ეკონომიკა წელს 7.2%-ით გაიზრდება, 2026 წლისთვის კი პროგნოზი 5.3%-ის ფარგლებშია. იმისათვის, რომ ქვეყანამ მომავალში ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი შეინარჩუნოს, საფინანსო ინსტიტუტი ქვეყანას რეკომენდაციას აძლევს გააგრძელოს კარგი ურთიერთობა ყველა ეკონომიკურ პარტნიორთან, მათ შორის ევროკავშირთან, ასევე იმუშაოს საფინანსო სექტორის მდგომარეობის გასამტკიცებლად და მოახდინოს ინფლაციის კონტროლი. ოქტომბრის მეორე ნახევრიდან ლარიზაციის გააქტიურება ინტერვენციების აჩქარებაში ჩაისახა. ეროვნულმა ბანკმა დაახლოებით TBC კაპიტალის შეფასებით 150 მილიონი დოლარი შეისყიდა. საინვესტიციო ბანკის გათვლებით მარტი-ოქტომბრის პერიოდში სების ჯამურმა შესყიდვებმა დაახლოებით 1,800 მილიონი დოლარი შეადგინა, სავალუტო რეზერვები კი სექტემბრის მონაცემებით 5,4 მილიონი დოლარი იყო, რაც აგვისტოსთან შედარებით 224 მილიონი დოლარით გაზრდილი მაჩვენებელია. მშენებლობა ისევ გაძვირდა. საქსტატის მონაცემებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი წლიურად თითქმის 5%-იან მატებას აჩვენებს. მშენებლობის ხარჯების გაზრდა ძირითადად გამოწვეული იყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასის 19%-იანი ზრდით და მანქანა-დანადგარების ხარჯების კატეგორიის 5.3%-იანი გაძვირებით. როგორც სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს, წლიურად საცხოვრებელი სეგმენტის ინდექსი 7.5%-ით არის გაზრდილი, არასაცხოვრებელი სეგმენტის კი 6%-ით. ვაგრძელებთ გადაცემას ცირკულარული ეკონომიკის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე, ბიოდიზელის წარმოებაზე საუბრით, რაც ერთდროულად არის საუკეთესო ეკოლოგიური და ეკონომიკური გადაწყვეტილება. ბიოდიზელი სუფთა საწვავია, რომელიც მზადდება მცენარეული ან ცხოველური წარმოშობის ზეთებისგან და მნიშვნელოვნად ამცირებს ატმოსფეროში მავნე ემისიებს. ეს გარემოსდაცვითი პროდუქტი კი უკვე რამდენიმე წელია საქართველოში იწარმოება. როგორია მოთხოვნა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე და როგორია ბიზნეს სექტორის პასუხისმგებლობის ხარისხი მდგრადობის ნაწილში, ბიოდიზელის გარემოსდაცვით ეფექტზე, მის ეკონომიკურ პოტენციალსა და გამოწვევებზე სტუმართან ბიოდიზელ ჯორჯიას სამეცნიერო კონსულტანტ კახა ქარჩხაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო კახა, დიდი მადლობა რომ გვստუმრობთ და დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მცირე განმარტება მე გავაკეთე შესავალ სიტყვაში, თქვენ მინდა გთხოვოთ საუბრის დასაწყისში მარტივად აგვიხსნათ თუ რა არის ბიოდიზელი, როგორია მისი წარმოების ციკლი და ასევე გაგვაცნოთ მისი ეკონომიკური და ეკოლოგიური სარგებელი, ესე სამომხმარებლოდ გასაგებ ენაზე. სიამოვნებით. ბიოდიზელი ეს გახლავთ ალტერნატიული და ეკომეგობრული საწვავი, რომელსაც ზუსტად ისეთივე მახასიათებლები აქვს, როგორც ჩვეულებრივ დიზელის საწვავს და წარმატებით გამოიყენება ყველა იმ სეგმენტში, სადაც დიზელის საწვავი გამოიყენება. ოღონდ ბიოდიზელს აქვს ის დიდი უპირატესობა, რომ ის არის ეკომეგობრული, იწარმოება ბიონარჩენებისაგან, არ არის ძალიან რთული მისი წარმოება, უბრალოდ თუ იქნება ამის სურვილი, ამისი, როგორ გითხრათ, აი ქვეყანაში ამგვარი მიმართულების განვითარების სურვილი, ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობაა ისეთი ქვეყნისთვის, როგორც საქართველო, რომელიც პრაქტიკულად მთლიანად იმპორტირებულ ნახშირ წყალბადებზეა დამოკიდებული, რომ განავითაროს ეს ეკომეგობრული საკუთარი წარმოების ალტერნატიული საწვავი. კონკრეტულად ბიოდიზელი, რომელიც საქართველოში იწარმოება, მზადდება მეორადი მოხმარებული ზეთისაგან. მეორადი მოხმარებული ზეთი ეს არის ის ნედლეული, რომლის ეთერიფიკაციის გზით, ახლა არ მინდა პირდაპირ ეთერში ბიოქიმიაზე წავიკითხო ლექცია, მაგრამ ეთერიფიკაციის ლექცია აუცილებლად უნდა ვახსენოთ. ეს არის ის ძირითადი შემადგენელი კომპონენტი, რომლის საშუალებითაც ჩვეულებრივ მოხმარებული ზეთი სულ რაღაც ერთ საათში გარდაიქმნება მაღალხარისხოვან ეკომეგობრულ საწვავად. კი ბატონო, როგორია წარმოების მასშტაბი საინტერესოა 2016 წლიდან დღემდე ზრდის ტემპმა განვითარება როგორ ჰპოვა, ესეც ალბათ მიუთითებს სექტორის განვითარების ტემპზე და რომ გვითხრათ და ასევე პოტენციალზე გავამახვილოთ ყურადღება მომავალში რა პოტენციალი გვაქვს, ანუ ნედლეულის ნაწილში რამდენად არსებობს რესურსი ჩვენს ქვეყანაში. საერთოდ ბიოდიზელის წარმოება მთელ მსოფლიოში ეს არის მრავალმილიარდიანი ბიზნესი. მილიონობით ტონა ბიოდიზელი მზადდება უკვე კარგა ხანია, რამდენიმე ათეული წელია მთელ მსოფლიოში. ევროკავშირში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. თვით ისეთი უძლიერესი სახელმწიფოც კი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, ზრუნავს საკუთარ ალტერნატიულ ეკომეგობრულ საწვავის წარმოებაზე. და ჩვენც რასაკვირველია ამას უნდა მივყოთ ხელი. 2016 წლიდან, როდესაც ჩვენ დავიწყეთ წარმოება საქართველოში, თავიდან იყო სულ რაღაც 10-ოდე ტონა თვეში. მაგრამ რადგან იმ ტექნოლოგიამ, იმ მიდგომამ და იმ ბიზნეს ციკლმა, რომელიც ჩვენ დავნერგეთ საქართველოში, გაამართლა, უკვე ჩვენ გავაათმაგეთ კიდეც ეს წარმოება. დღეისათვის უკვე ჩვენი საწარმო ჰოლდინგი გახდა, ჰოლდინგი ბიოდიზელ ჯორჯია უკვე 100 ტონას აწარმოებს და კარგი ის არის, რომ რადგან ეს იყო ერთგვარად უცხო ხილი საქართველოში ბიოდიზელი, მისმა ხარისხმა, მისმა თვისებებმა უკვე დაამტკიცა, რომ ეს არის ძალიან კარგი, მაღალხარისხოვანი ეკომეგობრული საწვავი, ძალიან ეფექტურია, ძრავს ძალიან დიდ ხანს ამუშავებს თუ ტრანსპორტის სექტორზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ გაპოხვის კოეფიციენტი უფრო მაღალი აქვს, ასევე მაღალი აქვს ცეტანური რიცხვი და ყველა ეს სიკეთე, რაც ბიოდიზელს ახლავს, განაპირობებს სწორედ იმას, რომ მასზე მოთხოვნილებაც იზრდება, სანდოობის დონეც იზრდება მისი და კომპანიაც აღმავლობის გზაზეა შესაბამისად. რამდენად ჩართულია პროცესში ადგილობრივი ბიზნესი, სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები, ვისაც პირდაპირ ეხება ეს საინტერესო და ახსენეთ მოთხოვნა და ასევე მოთხოვნის ნაწილზე მინდა გკითხოთ, ძირითადად რეალიზება ხდება ადგილობრივ ბაზარზე თუ გაგაქვთ ექსპორტს? ბიოდიზელზე საერთოდ მთელ მსოფლიოში უკვე ისეთი მოთხოვნაა, რომ საწარმოს გაიხსნა, ჩვენს კომპანიას გაიხსნა იმის შესაძლებლობა, რომ როგორც ადგილობრივ ბაზარზე მოახდინოს რეალიზაცია, ისე საერთაშორისო ბაზარზეც კი გავიდეს. რაც შეეხება თვითონ ნედლეულს და ნედლეულის მოპოვებას, აი ეს იყო სწორედ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მეორადი მოხმარებული ზეთი ეს არის ნარჩენი. დიახ. ხოლო ბიოდიზელის წარმოება ამ თვალსაზრისით არის ძალიან კარგი კლასიკური მაგალითი ცირკულარული ეკონომიკისა, როდესაც ნარჩენი გარდაიქმნება მაღალხარისხოვან პროდუქტად. ჩვენმა კომპანიამ დიდი მუშაობა ჩაატარა საიმისოდ, რომ აი საქართველოში წარმოგიდგენიათ ათეულობით ტონა მეორადი მოხმარებული ზეთი გროვდებოდა, რომელიც ვთქვათ წამლავდა გარემოს ან არამიზნობრივად გამოიყენებოდა. მაშინ, როდესაც ყველა განვითარებულ ქვეყანაში მეორადი მოხმარებული ზეთი მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური მიზნებისთვის უნდა გამოიყენებოდეს. და ყველა მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით აღსავსე კომპანია, რომლის ნარჩენიც არის მეორადი მოხმარებული ზეთი, როგორც წესი, ბიოდიზელის მწარმოებელ კომპანიას აწვდის ამ თავის მეორად მოხმარებულ ზეთს, საიდანაც ეს კომპანია აწარმოებს განახლებად ეკომეგობრულ საწვავს და ყველა მოგებაში რჩება win-win situation. ანუ ეს არის სწორედ ის ყველაზე დახვეწილი, უკვე აპრობირებული ციკლი მოწინავე ქვეყნებში, რომ მეორადი მოხმარებული ზეთი უნდა და ეს ტენდენცია არის ჩვენს ქვეყანაშიც, ანუ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები პასუხისმგებლობით უდგებიან ამ საკითხს, ანუ ნედლეულის მოწოდების პრობლემა არ არის? ნედლეულის მოწოდების პრობლემა ნელ-ნელა დარეგულირდა. თავიდან რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ იყო ასე ვთქვი შავი ბაზარი იყო გარკვეულწილად მრავალი წლის წინ, როდესაც მეორადი მოხმარებული ზეთი არამიზნობრივად გამოიყენებოდა ვთქვათ. ზოგიერთი არაკეთილსინდისიერი ფერმერი ამ მეორადი მოხმარებული ზეთით საკუთარ ცხოველებსა და ფრინველებს კვებავდა. ხოლო მეორადი მოხმარებული ზეთი შეიცავს მავნე ნივთიერებებს და ის კვლავ ადამიანის კვებით ჯაჭვში ხვდებოდა. აი ეს მავნე პრაქტიკა ჩვენმა კომპანიამ მთლიანად აღმოფხვრა. ერთი ბენეფიტი და მეორე ბენეფიტი კი ის არის, რომ დავიწყეთ აქედან ეკომეგობრული საწვავის წარმოება. კი ბატონო, და მინდა გკითხოთ ფასზე, რამდენად კონკურენტულია ბიოდიზელის ფასი ტრადიციულ საწვავთან მიმართებაში საინტერესო. იცით, გააჩნია რომელ ქვეყანას და როგორ. მოდით ადგილობრივ ბაზარზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. ადგილობრივ ბაზარზე ოდნავ მეტი არის ბიოდიზელის ფასი, ვიდრე არსებულ ბაზარზე, არსებული დიზელზე ფასები, იმიტომ რომ ბიოდიზელი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს არის მაღალხარისხოვანი საწვავი. აი თუნდაც რამოდენიმე ციფრი რომ დაგესახელოთ, ვთქვათ, ცეტანის რიცხვი ბიოდიზელს აქვს გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ჩვეულებრივ ჩვენს ბაზარზე არსებულ დიზელის საწვავს 54-55-ს აღწევს, გაპოხვის კოეფიციენტი გაცილებით უფრო მაღალი აქვს. რაც მთავარია და მე რაც ყველაზე უფრო მახარებს, ის არის, რომ ეს არის ეკომეგობრული. გოგირდის შემცველობა საერთოდ ნულის ტოლია, იმიტომ რომ ეს არის მცენარეულ ბაზაზე დამყარებული საწვავი. და გარდა ამისა არის ეგრეთ წოდებული კარბონ-ნეიტრალური. ანუ დღეს მოგეხსენებათ რამხელა პრობლემა არის ქვეყნისთვის, რომ შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები ნახშირორჟანგის ემისიის შემცირების თვალსაზრისით, ხოლო თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერთი ტონა ჩვეულებრივი დიზელის საწვავის გამოყენებით ატმოსფეროს ემატება დაახლოებით 2.5 ტონა ნახშირორჟანგი, წარმოგიდგენიათ, ხოლო ბიოდიზელი, რადგან ეს ეკომეგობრული და კარბონ-ნეიტრალურია, აი ერთი ტონა ბიოდიზელის გამოყენება, ანუ ჩანაცვლება ამ ჩვეულებრივი მინერალური დიზელისა დაზოგავს 2.5 ტონა ნახშირორჟანგის ემისიას. ეს არის ძალიან დიდი ბენეფიტი ქვეყნას საერთაშორისო ვალდებულების შესრულებისათვის. მოგეხსენებათ, საქართველომ ხელი მოაწერა პარიზის კლიმატის შეთანხმებას, არის კიდევ უამრავი სხვა ვალდებულებები და აი ჩვენი კომპანია არა მარტო ახალ პროდუქტს აწარმოებს, არა მარტო ახალ სამუშაო ადგილებს ვქმნით, არა მარტო ნარჩენებს გადავამუშავებთ და ძალიან მაღალხარისხოვან პროდუქტს ვაწარმოებთ, არამედ ქვეყანასაც ვეხმარებით საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებაში. კი ბატონო, და აი მთელი ამ სიკეთეების კვალდაკვალ მინდა გამოწვევებზეც გკითხოთ, ძირითადად რა სირთულეებს აწყდებით ხოლმე, როგორც წარმოების პროცესში ერთის მხრივ საინტერესოა, ასევე მეორეს მხრივ ცნობიერების ნაწილში, რადგან მაინც მეტნაკლებად უნდა ითქვას, რომ ეს არის ახალი მიმართულება და სიახლე საზოგადოებისთვის, თუნდაც ბიზნეს სექტორისთვის, თქვენც ახსენეთ, რომ თავიდან იყო პრობლემა, მეორადი შავი ბაზრები, ახლა ნელ-ნელა რეგულირდება ეს ყველაფერი და სახელმწიფოს მხარდაჭერაზე მინდა გკითხოთ, რამდენად გრძნობთ ამას და რა საჭიროებას ხედავთ დამატებით? გასაგებია. იცით რა, ყოველი ახალი პროდუქტის, ყოველი ახალი წარმოების დაწყება აღმოჩნდა გაცილებით უფრო ძნელი, ვიდრე ჩვენ მოველოდით. უამრავი წინააღმდეგობა შეხვდა ამ კომპანიას, ზოგი ტექნოლოგიური ხასიათის, ზოგი რეგულაციების ხასიათის, მაგრამ მას შემდეგ რაც ეს ყამერი გავჭერით, მას შემდეგ რაც უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგით, დავიწყეთ უკვე წარმოება და ყველამ ნათლად დაინახა საზოგადოებამ, საბოლოო მომხმარებელმა, ვინც ბიოდიზელს საკუთარ სატრანსპორტო საშუალებებში იყენებდა, დაინახა სახელმწიფომ თუ რამდენი სიკეთე შეიძლება მოუტანოს აი ამ ერთმა კომპანიამ, როგორც საზოგადოებას, ისე სახელმწიფოს და საერთოდ ქვეყანას. მათ უკვე მხარი დაგვიჭირეს და იცით რა, პარალელურად აი ერთობლივად მოქმედებდით ჩვენ იმ მიმართულებით, რომ დარეგულირებულიყო იგივე მოწოდების პრობლემები, შეიქმნა ახალი დადგენილებები, რომელიც მეტნაკლებად არეგულირებდა უკვე ამ მოწოდების ბაზარს და ეს მეორადი მოხმარებული ზეთი, რომელიც პირდაპირ გეტყვით, რადგან ჩვენ უკვე ვაწარმოებთ ალტერნატიულ და განახლებად საწვავს, უკვე სტრატეგიული მნიშვნელობაც კი შეიძინა ქვეყნისთვის. ამიტომ აი სტრატეგიული ნედლეული უკვე სახელმწიფოსთან ერთობლივი თანამშრომლობით უნდა მიეწოდოს მხოლოდ და მხოლოდ ბიოდიზელის წარმოებულ ქარხნებს. სწორედ ისევე, როგორც ეს მოწინავე ქვეყნებშია. თანდათან მივდივართ ჩვენ აქეთკენ, თანდათან სახელმწიფოსთან კოოპერირებით და საზოგადოებასთან მუშაობით გადაილახა ის ბარიერები, რაც იყო და დღეს უკვე საწარმომ ჩვენმა კომპანიამ ძალიან მიაღწია უკვე ისეთ დონეს, რომ აი ძველი საწარმო უკვე ვეღარც კი ახერხებს იმ ოდენობის წარმოებას, რაც ჩვენ გვსურს და უკვე გეგმაში გვაქვს ახალი, უფრო დიდი საწარმო. დიახ, ბატონო კახა, სწორედ ამ ნაწილში ახლა ჩაგეკითხებით, კონკურენცია. ბაზარზე კონკურენცია რამდენად არსებობს? თქვენ ხართ მხოლოდ ერთი თუ არის კიდევ საწარმოები, რომლებიც ბიოდიზელს აწარმოებენ და საინვესტიციო გარემო როგორია, რამდენ კაპიტალტევადი მიმართულება არის ეს? ჯერჯერობით ბიოდიზელი ჯორჯია ჰოლდინგი, ჩვენი ჰოლდინგი არის ერთადერთი საწარმო არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ამიერკავკასიაში. ჩვენ პიონერები ვართ ამ მიმართულებით. პირველად სწორედ ჩვენ შევქმენით ეს ალტერნატიული და განახლებადი საწვავის წარმოება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში. საერთოდ ეს ტექნოლოგია და იდეა შემიძლია გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოვიტანეთ ჩემი იქ ყოფნისა და იქ მუშაობის დროს და შემდეგ უკვე წარმატებით განვავითარეთ საქართველოში. და ჯერჯერობით პიონერები ვართ. ანუ კონკურენციას, აი თქვენ შეკითხვის საპასუხოდ, ჯერჯერობით ვერ ვგრძნობთ, მაგრამ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებთ, გაჩნდნენ კონკურენტები და სხვამაც დაიწყოს ალტერნატიული საწვავის წარმოება. ეს იმხელა სეგმენტია, ისეთი დიდი სფეროა, რომ პირდაპირ გეტყვით, მხოლოდ ბიოდიზელი ჯორჯია, ალბათ ვერც კი დაფარავს ამას. მაგრამ ჩვენ პიონერები ვართ, ყინულმჭრელები ვართ და თვალნათლივ ვუჩვენებთ ყველას, რომ საქართველოს მართლაც შეუძლია საკუთარი ალტერნატიული ეკომეგობრული მაღალხარისხოვანი საწვავის წარმოება ნარჩენებისაგან. და მიდიხართ წინ, ფიქრობთ უკვე ახალ საწარმოზე მოთხოვნიდან გამომდინარე, როგორც აღნიშნეთ. დიახ, უკვე მიაღწია, ასე ვთქვათ, საწარმოო ლიმიტს არსებულმა საწარმომ და უკვე ვფიქრობთ ახალ მოდერნიზებულ, უფრო დიდი შესაძლებლობის მქონე საწარმოზე და არა მარტო ამ მიმართულებით, ჩვენი ჰოლდინგი უკვე იმასაც კი ფიქრობს, რომ რადგან ბიოდიზელმა გაამართლა და ასე წარმატებით ვითარდება, არის ტექნოლოგიები, რომ ბიობენზინიც კი შეიქმნას ბიონარჩენებისაგან. გასაგებია, ესეც ძალიან საინტერესო მიმართულებაა, ახალი საუბრის თემაა და რა თქმა უნდა სიახლეების კვალდაკვალ ჩვენ დაგელოდებით ჩვენთან სტუდიაში. ბიოდიზელ ჯორჯიას სამეცნიერო კონსულტანტი კახა ქარჩხაძე იყო დილიდან ჩვენი სტუმარი და ჩვენ ვსაუბრობდით განახლებად და ეკომეგობრულ საწვავზე, რაც არის მომავალი ალბათ გლობალურად მსოფლიოში და ამის ღირსეული ნაწილი ვართ ჩვენც.